ნიკო ლომოური, ნოდარი, შენ რაღაც ყველას ჰქონდათ ის განცდა, რომ უსამართლობასთან ბრძოლა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ კულტურით და განათლებით. გაუარეთ წერალს. კი. ის ლაპარაკ. ხო. აღარ ყოფილიყარ იმის მერე. არა. კი არა, პირველად თუ რამ ქუჩაზე საერთოდ 2019 წელს გახსოვს, რომ მაშინ დაიკეტა ციგნის ცენტრი, წერალთა სახლი ამბები იყო და გაჩნდა ესეთი სტენსილი, აი ამ იმაზე, კარზე. რომ დავით სარაჯიშვილი ესეთი თანამედროვე ჩემოდანი უჭირავს და ტოვებს ამ სახლს. სახლ-მუზეუმები ბევრი მინახავს, აქ როგორც ჩანს, მაინც გინდათ, რომ ასე თქვა აქტიური და ცოცხალი სახლ-მუზეუმი იყოს. კი, ეგ იყო იდეა თავიდანვე. ნოდარი მოესწრო იმას, რომ მე ბევრი პრობლემა მქონდა უკვე მწერალთა სახლში, მწერალთა კავშირის ჩაუდექი სათავეში. მეუბნებოდა მე, რომ კარგი რა, გეხოცები мама, ნუ იმაშვები ამდენს, ნუ აი ეშინოდა, ჩემზე ნერვიულობდა. ძალიან ძველმოდური და ესეთი ტრადიციული იყო სახლშიც, როგორც მამაც, ძალიან მკაცრი იყო. ყველაფერი მაინც, რასაც აკეთებდა მამაც და მისი მეგობრები იყო, ნამდვილად ქვეყნისთვის. მოვიდა ახალი მინისტრი და ჟიურიში აუცილებლად უნდა ჩაჯდეს სამინისტროს წარმომადგენელი. ამ პროცესებს ვეღარ გააკონტროლებ დღეს, ახლა ეს მოთვინიერება ლიტერატურის შეუძლებლად მიმაჩნია. ახლა შეუძლებლად მიმაჩნია. რა სიმბოლურია, რომ მთელი ეს რეფორმა ალბათ ბჭყალებში უნდა ჩავსვა. ხელოვნების მუზეუმით დაიწყო. ხო. მუზეუმით დაიწყო. და მოგადგნენ შენ. კი. სოლოლაკში ყველა სახლს თავისი ისტორია აქვს. თუმცა მაჩაბლის 13 გერმანელი არქიტექტორის კარლ ცაარის მიერ აშენებული დავით სარაჯიშვილის სახლი უფრო მეტია, ვიდრე ერთი ლამაზი შენობის ისტორია. სარაჯიშვილის სახლი მე-20 და ახლა უკვე 21 საუკუნის საქართველოს ისტორიაა. დიდი მეცენატის ანდერძით ეს სივრცე ქართველ მწერლებს და არტისტებს გადაეცათ. თუმცა გასული საუკუნის 30-იან წლებში ბოლშევიკებმა მაჩაბლის 13 კულტურის სასამართლოდ გადააქციეს. მწერლები აქ ერთმანეთს ასამართლებდნენ და საბჭოთა ხელისუფლების მტრებს ამხელდნენ. ნატა ლომოურს მწერალთა სახლის დირექტორობა 2011 წელს შესთავაზეს. ცოტა ეშინოდა, უფრო მეტად რეპრესიების წლების აჩრდილების, ვიდრე ცოცხალი სტალინისტების. ასეთ ხალხთან ბრძოლის გამოცდილება გენეტიკურად დაუგროვდა. მწერალ ნიკო ლომოურის შვილთაშვილმა, ისტორიკოს ნოდარ ლომოურის ქალიშვილმა იცოდა, რომ უნდა აღედგინა სარაჯიშვილის სახლი და მაჩაბლის 13 ქაჯანას აჩრდილებისგან გაეწმინდა. 12 წელი შეალია ამ საქმეს, თითქოს მიზანს მიაღწია კიდეც. მაგრამ დღეს მწერალთა სახლის ყოფილი მენეჯერი ამ შენობაში აღარ შედის. უფრო მეტიც, მაჩაბლის ქუჩაზე გავლასაც კი ერიდება. სახლიდან მოვდიოდი ფეხით ახლა და ხელოვნების მუზეუმი გავიარე და გამახსენდა ნოდარი პირველ რიგში, ბატონი ნოდარი, რომელიც ჩემი ლექტორი იყო. და რა ვიფიქრე იცი, რომ მახსოვს წინააღმდეგობები, რომელიც მას შეხვდა და ამ წინააღმდეგობებზე ვისაუბრებთ მე, რა თქმა უნდა, ხო? როგორც მენეჯერს, როგორც დირექტორს, რამდენი წელი იყო? 12 იყო мама და მე სხვათა შორის 12. აი ხედავ როგორ დაიწყო. ესე გამოვიდა, ხო, 12 წელი იყო. ხო და მაგრამ მოესწრო იმ პერიოდს, როცა შენ ასე ვთქვათ, როგორც მე მგონია, მოესწრო. ხო, შენ მისი კოლეგა გახდი, გარკვეული თვალსაზრისით, ხო? და ძალიან უცნაური რამე მოხდა. გზაში ვფიქრობდი, რომ ნიკო ლომოური, ნოდარი, შენ ყველას ჰქონდათ ის განცდა რომ უსამართლობასთან ბრძოლა შეიძლება მხოლოდ კულტურით და განათლებით. Ამას ნოდარ თვითონ გვეუბნებოდა მუდმივად და რაღაც გენეტიკურად გადავიდა მე მგონი შენთან. კიდე გჯერა მაგის? Ой, მე კი მაგის რო არ მჯეროდეს, კი, მიუხედავად ყველაფრისა მჯერა. და ხო, აი თე მაგალითსაც ძალიან დიდი ძალა აქვს ხო პრინციპში და მეც გავიზარდე სულ აი ესეთი რაღაც მაგალითებით ნიკო ლომოური იყო ხო პირველ რიგში ჩემთვის ესეთი განმანათლებელი ცი ესეთი ასწავლებელი პედაგოგი ყველაზე სულ განმანათლებელი გამოდიხარ და განმანათლებელი მენეჯერები სხვათა შორის მამას მამიდებიც აი ნიკოს შვილები, ორი შვილი, ისინიც იყვნენ წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ძალიან აქტიური წევრები. თამარ ლომოური, მამას ერთი მამი და ვინცაც თვლიდა, რომ იყო მისი მასწავლებელი, ყველაზე ესეთი მასწავლებელი ამ სიტყვის ესეთი გაგებით ყველაზე ფართო. ის იყო პირველი ნუმიზმატი ქალი საქართველოში და ისტორიკოსი ასევე და მამაც იყო აგრონომი და სასოფლო-სამეურნეო ინსტიტუტის დამაარსებელი. Მოკლედ ხო, სულ ყველა იყო რაღაცა ამ ამბავში. მამუას არ ქონდა ხელოვნებასთან. არა, ხო, აი ის იყო ერთადერთი ეს ცოტა ამოვარდნილი. თუმცა გუშინ კიდე რაღაც მამას მოგონებებს ვკითხულობდი და თავის ჩუმად თურმე სულ თარგმნიდა და რაღაცა ევგენი ანეგინი ქონდა თავიდან ბოლომდე თარგმნილი პუშკინის თარგმანი, მაგრამ თავისთვის, ანუ რაღაცა ხელოვნების ის ქონდა. ეცე გაუარეთ წერალთასა. კი. ის ლაპარაკ. ხო, უნდა გავჩერებულიყავით. ხო. მინდოდა რომ იგველაპარაკოთ. ხო. აღარ ყოფილიყარ იმის მერე რა თქმა უნდა. კი არ პირველად თუ არ ამ ქუჩაზე საერთოდ სიმართლებით ხო და ჩემი შვილი სოლოლაკში სწავლობს აი მეექვსეს ავტოროში და ფეხით თუ მივდივარ ან მანქანითაც ნებისმიერ შემთხვევაში წრეებს ურტყავ რომ იქ მივიყვანო და მივიდა იმიტომ რომ მიჭირს ძალიან მიჭირს ხო ეს ახლა ძალიან ესეთი ემოციური თემა ხო მithumetes ალბათ არ გაინტერესებს შიგნით რა ხდება? რამე შეიცვალა, ნუ ალბათ დიამბობენ. კი, რაღაცები შეიცვალა. შეიცვალა. როგორც ფორმით, ისე შინაარსით. შინაარსით გასაგებია შეიცვლებოდა და ფორმით აი, ხო, რაღაცები მაგხრივაც შეიცვალა. ხოიცე ახასიათებთ ხოლმე, რომ პირველ რიგში ფორმას ცვლიან, რომ არ გვინდა ძველი არაფერი და ყველაფერს თავიდან დავიწყებთ და არა, ხა არ მგონია, რომ რაღაც ისეთი რადიკალური ცვლილებები იყოს, მაგრამ იმიტომ რომ, რა ვიცი, ყველაფერი ძალიან ლამაზია, კარგია, ტრადიციაც არის, თანამედროვეობაც არის, ყველაფერი არის. აი რაღაცნაირად ისე გამოვიდა. და ცუდი და კარგიც. რომ ამ სახლში რომ შემოხვედი, ალბათ ცუდსაც გრძნობდი. კი, ენერგეტიკა იყო ესეთი, მაგრამ იცი რა, მაინც ჩემთვის დადებითი უფრო მეტი იყო ბოლომდე და აი სულ მქონდა ეს განცდა, რომ აქ ისეთი რაღაცები ხდებოდა, უფრო კარგი იყო, მაგრამ ეს კარგი იყო დავით სარაჯიშვილის დამსახურებით. მე რაღაცა ის მქონდა, იცი, ამ კაცის მიმართ. დავით სარაჯიშვილის ისტორიამ გადაწონა ის, რაც მე მოხდა. გადაწონა, ხო, იმიტომ რომ აი მაინც ძირითადი სწორება გქონდა მასზე, იმიტომ რომ ის მემკვიდრეობა, რაც მაგან დატოვა, ეგ იყო უნიკალური მემკვიდრეობა. და ამიტომ ვცდილობდით სულ რომ აი ეს თემა რაღაცნაირად წამოგვეწია წინ. მაგრამ ცუდის აღიარებაზეც უარი არ გითქვამს. არ გითქვამს, იმიტომ რომ მაგის გარეშე ახლა არ გამოდიოდა და აგერ მარტში გავხსენით როგორც იქნა 10 წლის მცდელობის მერე რეპრესირებული მწერლების მუზეუმი. ასოციაციები ბევრია, იცი, როცა მით უმეტეს ამ მუზეუმს ვაკეთებდით, აი ცოტა ხნის წინ შარშან თუ არ ვცდები, გამოქვეყნდა რაღაც საშინელი წერილი მწერალთა სახლზე, ჩემზე, აი ეს რაღაც ძალიან ისეთი ფოტო გაიტანისო, ხო? ხო, ფოტოებისა პორტრეტი. პორტრეტი, ხო. ასე გამარჯვა. ხო, მაგრამ და აი ვორდინგი იყო ერთ-ერთი აი იმ წერილის და პათოსი ზუსტად ისეთი რაც ჩვენ რო ვამუშავებდით მუზეუმისთვის მასალებს რაც იყო 27 წელს 38 წელს და რაღაცა ისინი რო აი ცენზურაზე მაგალითად აი რო არ რიცხვი რო არ თარიღი რო არ შეხედო გეგონება რომ რაღაცები ახლა ხდება 2019 წელს გახსოვს რომ მაშინ დაიკეტა ციგნის ცენტრი უკვე მე სახლში ვარ და გაჩნდა ესეთი სტენსილი აი ამ იმაზე კარზე რომ დავით სარაჯიშვილი ესეთი თანამედროვე ჩემოდანი უჭირავს და ტოვებს ამ სახლს. და ეს იყო აი მე მგონი ერთ-ერთი ესეთი იყო რამაც დაგვაბრუნა. მე დამაბრუნა ამ სახლში მაშინ 2019 წელს. უცნაურია რომ არ წაშალეს. ხო, ძალიან ვფრთხილდები ამას რომ და ვუყურებ რომ არც ერთ რამე იმას რემონტს ან რაღაცას არ შეეწიროს ან შემთხვევით ან სპეციალურად. ხო და ხო ეს ესეთი იყო იცი ამაზე ძალიან Rotashavon Algagikurda. It's a machine megona, Uproros, actually, then moment she's what I should accept then. That's video camera beyond we has been the hat at whom I tell him. How is it how we have it? How should we go near? ანით გძნობდი კონკრეტულ სიტუაციაში რა უნდა გამეკეთებინა. გითხრა ნატა ლომოურმა და დაამატა. ფიქრობ ამაში იმ გარემომ შემიწყო ხელი, რომელშიც გავიზარდეო. არტისტების და მეცნიერების გარემომ. მამამ ხელოვნების მუზეუმის ყოფილმა დირექტორმა ნოდარ ლომოურმა, ძმებმა, ტატო და გუგა კოტეტიშვილებმა, მამინაცვალმა მეორე მამამ, ვახუშტი კოტეტიშვილმა და რაც თავარია დიდმა ბაბუამ ნიკო ლომოურმა, მწერალმა, რომელმაც უსამართლობის მსხვერპლებს მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა. ნიკო ლომოურის სახლი ქართლში, სოფელ არბოში, ახლოს ოკუპაციის ხასთან ნატასთვის დღეს თავშესაფარია. ამ შენობის აღდგენისთვის, ამ ეზოს მოწესრიგებისთვის ბევრი იბრძოლა. აქ როგორც ჩანს, მაინც გინდათ რომ, ასე ვთქვათ, აქტიური და ცოცხალი საკმუზეუმი იყო ხო? ეგ იყო იდეა თავიდანვე რომ ესე გავაკეთეთ და დავგეგმეთ და რაღაცები შევცვალეთ, რომ საგანმანათლებლო აქტიური, იმიტომ რომ აი გზაშიც გიყვებოდი, არაფერი აქ არ ხდება განსაკუთრებით ამ 2008 წლის ომის შემდეგ და სხვათა შორის კარგად მუშაობს Facebook-ზე მაქვს ეს გვერდი გამოწერილი ნიკო ლომოურის მუზეუმის, რა თქმა უნდა და სულ რაღაცა ხდება ბავშვები ჩამოდიან და აი ამიტომ აქ ეკრანიც არის, პროექტორიც არის, რაღაც ისე ავტორული. მინი მწერალთა სახლის მოდელი მინდოდა და რომ კონდეს მეტი თავისუფლება გავაკეთებდით ალტერნატივა. არა გაქვს თავისუფლება. ნუ, იცი, სახელმწიფო ის არის ესეც და აქ კიდე უფრო მეტი შეზღუდვებია ზოგადად და მისვენდა ექსპონატების შეგროვება დაგჭირდა თუ პრინციპში აქ იყო ყველაფერი. იცი რა არა, საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში იყო. ეხლა აი რაღაცა ტახტი, კარადა, არა კარადა ეს ვიყიდეთ. საწერი მაგიდა იყო, რაღაცა აი ნახევარი ეხლა რასაც ხედა. ვიყიდეთ, ისეც ძალიან ღარიბულად ცხოვრობდნენ ეს იყო გლეხის ოჯახი და არაფერი ისეთი განსაკუთრებული ნიფთები და ისინი არ იყო. აქ წერდა. ხო, ეს არის მაგი და რაღაცები ვიყიდეთ. კიდეთ გუგა დამეხმარა, რა თქმა უნდა და ისეთი რომ იმ პერიოდის რაღაცა ხო შესაბამისი რაღაცა აურა შეგვექმნა. ეგ მინდოდა მეკითხა სხვათა შორის ძმებთან ურთიერთობა, ან თავიდანვე მეგობრობდით. არა, ძმები რო არ ყოფილიყო გაზრდილებით ცხოვრებაში, კი, რა თქმა უნდა, ეგ მიხვდით იმის რომ ნახევარ ძმა. კი, ძმებთან კი არა, მე ვახუშტისთანაც ნახევრად ვახუშტისთან გავიზარდა. შეგვიძლია თქვათ რომ ორი მამა ყავდა. აი, თავისუფლად შეგვიძლია ყოველთვის გადაცემაში ვისაუბროთ ვახუშტიზე. ნოდარს არ წინდა. არა, რაღაცნაირად იცი რა, დედა იდგა ამ ყველაფრის უკან. და დედამ ისე დაალაგა, ჩემ დასაბედნიეროთ, რომ მე რო უკვე გავიზარდე, ამათ შორის ურთიერთობა უკვე ისეთი იყო. Რომ მე აი მართლა მივდიოდი და ცხოვრობდი იქ თაცმინდაზე სახლში. რა ესე გუგაც ექსპოზიციის ავტორია ერთ-ერთი. გუგა კი, გუგა როგორც ყველაფერში ამაში სიძველის მოყვარული და მით უმეტეს და სიძველის მოყვარული ხო. რა შეიძლება კიდე გაკეთდეს გარდა იმისა, რომ გარდა იმისა, რაც გვაქვს, ანუ იცი რა არის, ანუ ეს ერთი ოთახია რეალურად, რაც არის, აი ცოტა იმდროინდელი, უფრო ესეთი კლასიკური ტიპის მუზეუმი, აქ როგორც ვიცი, როდესაც მოდიან ბავშვები, არის ექსკურსია მძღოლი და უყვება რაღაც ზოგადად მაინც უფრო ამ ოთახში, თუმცა როგორც გითხარი, ჩვენი ეს შეთანხმებული იყო ეს აქაურ ხელისუფლებასთან, მაშინ ქალაქის მუნიციპალიტეტთან, რომ აი გავაკეთოთ ესეთი თუნდაც იქიდან გამომდინარე, ვინც იყო ნიკო ლომოური, რო იყო პედაგოგი, იყო ესეთი მართლა განვისა, ხო, ამ სფეროში მოღვაწე მისი შვილები ემსახურებოდნენ განათლებას, წერა-კითხვის გავრცელებას და ასე შემდეგ, რომ ყოფილიყო ესეთი აქტიური საგანმანათლებლო კერა და ნელ-ნელა კეთდება ეს ყველაფერი. მე მქონდა ეგეთი იდეა, მქონდა ზუსტად, როცა თბილისის საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალს ვაკეთებდით, რომლის ახლა ბედი არ ვიცი როგორ იქნება, სულ გვინდოდა, რომ აქ ჩამოგვეყვანა ეს წერლები, წაგვეყვანა სხვათა შორის საოკუპაციო ხასთან, ну, სადაც უფრო ისეთი საშიში არ არის, გვენახებინა და შემდეგ აი აქ ეზოში ჩაგვეტარებინა ფესტივალი. მე ძალიან მიწოს ეზო. ეზო კარგი. ძალიან ლამაზია. ასე იყო სულ თუ რა მდგომარეობა იყო? არა, ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო. მე ვიყავი აქ ბოლოს მამასთან ერთად 2008 წელს ომამდე, 2 თვით ადრე და აი ძლივს შემოვედით სახლში, ისეთ მდგომარეობაში იყო და მერე სულ ჩაინგრა და თვითონ დადიოდა? დადიოდა, კი. უბრალოდ მე სამწუხაროდ მე არ მქონდა აი ჩემი ბავშვობის ნაწილი არ იყო არბო და ამაზე განვიცდი ძალიან ეხლა. არ ვიცი ას დედამ არ მოინდო, ანუ ესე სახლი არ მქონდა, იმიტომ რომ ეს სახლი мама მაჩუკა სახელმწიფოს, მე მგონი 50-იან წლებში, გასული საუკუნის და სხვა არაფერი ჩვენ აღარ მქონდა, მაგრამ ნუ ახლა იმ დროს შეიძლებოდა ალბათ ამის მოხერხება, რომ სადღაც გავჩერებულიყავით. მაგრამ დავდიოდით სამეგრელოში, ნუ ქალაქებში. ხო, მამას დავყვებოდი. ხო, სადაც ექსპედიციის ის იყო ხელმძღვანელი ერთ-ერთი და ეს იყო ისეთი ბედნიერი წლები, რომ მე ხშირად ვიხსენებ ხოლმე ჩემი საყვარელი ისტორია, ახაც მინდა მოვყვე, იცი, როგორ გამოირთო გათბობა სამხატვრო აკადემიაში, როცა გვასწავლიდა და ძალიან ციოდა. შემოვიდა აუდიტორიაში და არტისტი იყო, ხო? მე ესეთი ორატორი, მეორე ლექტორი, სხვა არ ვიცი, ხმამაღლა ლაპარაკობდა და ჩუმა თუ რატო ხარ თუ ასე ცივაო, მთელი ევროპა 68 წელს გამოვიდა გარეთო და სტუდენტებიო და თქვენო ასე ჩუმად ხართ და ეგუებით ყველაფერს. ეგ რომელი წელი იყო და რაღაც ხდებოდა, ხო? ეს იყო 75 წელი. და 1975 წელი. ხო, წარმოგიდგენია რა ხდებოდა მაგდროს და ამტრევენ იმასო და გამოდითო თქვენ ცოტა ისე შეგვეშინა. რო ლექტორი ამას გვეუბნება, მაგრამ მე ძალიან ჩვეულებრივად აღიქვა და ნოდარი წარმოიდგინე, ესე იგი ეს სტალინი ტყულა არ ვახსენე, იმიტომ რომ სტალინური ისტორიოგრაფია არსებობდა და ვიცით რომ სტალინმა ამას ისტორიკოსებიც აღიარებდნენ, რომ ბევრი რამ თავიდან დააწერინა, ხალხს უფრო სწორად მოიგონა რაღაც ისტორია და ამ მითებით ცხოვრობთ დღესაც ჩვენ. მე როგორც ვიცი, მამასგან რაც მახსოვს, რომ ეს მოიგონა, მაგრამ რაღაცები საჩვენოდაც მოიგონა, კარგად, იმიტომ რომ სტალინს ჭირდებოდა იმის მტკიცება, ყოველთვის თავიდან კრემლში, რომ ქართველი არ იყო პროვინციელი და როს დიდი კულტურიდან ეს კომპლექსი და ამიტომ იყო იქ რაღაცა ლიტერატურული იმის ლიტერატურის ისტორია დაწერეს თავიდან ეს ისტორია და რაღაცები საჩვენოდ მაშინ მოხდა ამ კუთხით. ხო. და ხო, მამას ლექციებს მე სამწუხაროდ არ დავსწრებია, მაგრამ სულ ვიცი ესე ლეგენდებად, რომ არტისტი და როც არ ეს სავალდებულო რო არ იყო, თქვა ერთი ფაკულტეტიდან მიდიოდნენ მის სასმენად, ხო, რომ ესმინდა. ნამდვილად სიამოვნება იყო. მაგრამ შევსწრებია მის თამადო ბას კარგს სახში სტუმრებთან სხვადასხვა და ესეც ალბათ ის რომ ესეთი კაი თამადა იყო სწორედ თქვა როგორც ლექტორი თამადა იყო თქო არ არის სწორი მაგრამ ეს თამადის ასე ვთქვათ ინტონაცია ხო ამიტომ ნამდვილად თქვა ანუ ეს არ იყო დიალოგზე აგებული ლექციები არამედ ეს კაცი შემოდიოდა იტყოდა თავის სათქმელს და გადიოდა ზუსტად ძალიან პუნქტუალური, ზუსტი. ხო, ხო. და ზუსტის მოყვარული. იმიტომ რომ ძალიან ის იყო ძველმოდური და ესეთი ტრადიციული ის იყო სახშიც, როგორც მამაც ძალიან მკაცრი იყო. კი, ძალიან. და აი დედა რო არ მყოლოდა ისეთი რაღაცნაირი ფერად სუსხანაირი და ხო ცოტა ექსცენტრიულიც კი და აი ეს ჩემი ძმების ესეთი გავლენა რო ყოფილიყო ძალიან გამიჭირდებოდა იმიტომ რომ ძალიან მკაცრი იყო და აი ყველაფერში ჩაცმაშიც კი ჩემ ჩაცმა აი ძალიან ისე გავიზარდე და ორი შვილი ისე გავაჭირე დახეული ჯინსი მქონდა იმათ რა პროტესტი არ ქონდა კაცი აკადემიაში ასწავლიდა და აი მაგიტოვიძე 22 იყო ანუ იქ რაღაც მაგრამ თვითონ იყო აი ძალიან ტრადიციული და ესეთი და პროტესტი ხა ესე ჩემზე ძალიან მკაცრი არ იყო მაგრამ სულ ცდილობდა ხო და თვითონ შენი ბავშვობა ფაქტიურად მოესწრო რომელ პერიოდს ნოდარის ესე იგი ეს არის ჯერ არ იყო ხელოვნების მუზეუმის არა მე მახსოვს კარგად როდესაც დაინიშნა უკვე დიდი ვიყავი იყო ესე იგი ნუ აი ლექტორი სადაც დადიოდა სხვადასხვა უნივერსიტეტებში ეს მახსოვს რომ მუშაობდა აღმოსავლური ცოდნეობის ინსტიტუტში დეკანი იყო თუ არ ვწდები განყოფილების გამგის და ერთი ეპიზოდი მახსოვს ამაზე ახალ წელს კომუნისტების დროს იყო ესეთი წესი რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო მორიგე ვიღაც ღამე 31 დეკემბერს და ეს ერიდებოდა ამას სხვისთვის თქმა რომ შენ მორიგევე და 5 თუ 6 წელი ზედიზედ ეს იყო ჩემი ბავშვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრავმა რომ мама 11 საათზე 12-ის 15 წუთზე საახალწლოს უფრიდან დგებოდა და მიდიოდა აღმოსავლური ცოდნეობის ინსტიტუტში. ანუ ეს რატო ვიძახი რა, რაღაც ეს წესიერება და ეს ის ქონდა ნამდვილად, რომ ვერავის ვერ თხოვდა და ვერ შეტენიდა ასეთ რა უცნაური, აი წესიერი ხალხი არ უყურთ ხოლმე საქართველოში, სწორედ ძალიან. და მტერი ბევრი ყავდა. 90-იანი წლები ხო გახსოვს? კი, როგორ არა, კარგად გახსოვს. განიცდი და როდესაც რა ვიცი ამიკითხავს რომ ავტომატი ეჭირა ხელში ეს გავსო და ილია ჭავჭავაძის პორტრეტი რომ გამოიტანეთ. მე რომ გამოიტანე გავაკეთე. კი, ნუ ეს პერიოდი მისი ბიოგრაფიის ხო ისეთი იყო, თვითონ არ განიცდი და მე მგონი ცოტა ჯიუტიც გახდა ბოლო წლებში საკმაოდ და აი მაგ პერიოდზე ზვიადის მიმართ მის რაღაც აი ესეთ დამოკიდებულებაზე სხვათაშორის ძალიან ისეთი არაუზროვანი ის იყო სახში ჩვენთანაც დედას ძალიან ჩხუბობდნენ ამ თემაზე რომ აი ესე რაღაცნაირად არ შეიძლება და ის და მე ეხლა სხვათაშორის რაღაცებს ცოტა უფრო სხვანაირად ვუყურებ, იცი? აი ჩემ გარშემო ვინც იყო, ვისიც მჯეროდა, ყველა ანტიზვიადისტი იყო, ვახუშტი ვახსენეთი და უჩისტეები. ხო, ასე ვთქვათ და რაღაცაა ინტელიგენცია, ხო? მე ეხლა რა თქმა უნდა, აი იმ ყველაფრის ფონზე რაც გავიარეთ ჩვენ და რაც მთელი ეს პოლიტიკური ამბები რაღაც ესე კრიტიკულად აღარ ვუყურებ, მაგრამ ნუ მაშინ ხო იყო და მაგრამ რაღაც საბრალოდ მდგომარეობაში არ იყო როცა ხო როცა არა ერთადერთი აი თბილისის ომი რო იყო 6 იანვარს ხო თუ არ ვწდები ხო მაგ იყო და მე მახსოვს მეგობართან გამიშვეს ერთი კვირა იქ ცხოვრობდი აი ბოლოს იმიტომ რომ ცოტა ეშინოდათ რაღაც გარემო რა იქნებოდა ჩემზე ხო აი ცოტა ეგ მახსოვს და მახსოვს კიდე დედამ დააყენა მეორე კარი აი ხარ ჩემთან ორი კარი გვაქვს კინის კარი დააყენა ეს ქონდათ რა რაღაც ვახუშტის უფრო ერჩოდნენ ისე ნუ ვახუშტის ხო ვახუშტი უფრო სახალხო იყო იცი სახალხო და პოპულარული იყო და ახლა თლაც ეს სახლი ის სახლი ხო ვახუშტის სახლი ხო არ დამწვარა შემთხვევით ხო საგანგებოდ დაიწვა და ამიტომ კი ანუ შენ ორივე мама ეგეთ მდგომარეობაში იყო კი კი მაგრამ მე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი გახდა მაგრამ ეს ესე ვთქვათ მტერი მაინც ყავდა სხვათა შორის მწერლებიდანაც ჩვენ მწერლებზე კიდევ ვისაუბრებთ იმ პერიოდში ძალიან რეაქციული იყო ჩვენი მწერლობა მე სულ ვიხსენებ ხოლმე 80-იანი წლების ბოლოს როცა საბჭოთა კავშირი ინგრეოდა და როდესაც კინემატოგრაფისტები, მუსიკოსები, არქიტექტორები, მხატვრები, ну, რა ვიცი, ყველა მიესალმა ამ პროცესს რუსეთში და შემდეგ საქართველოშიც ყველაზე რეაქციული და კონსერვატორული, ასე ვთქვათ, რო არ ვაწყენინოთ, ნაწილი იყო სწორედ მწერლობა. Უფრო მეტად სტალინისტები ძალიან ბევრი იყვნენ მაშინ. და ამიტომ მე როდესაც უკვე ნოდარი გახდა ხელოვნების მუზეუმის დირექტორი, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მტკივნეული ეპიზოდი მისი ცხოვრების და ქართული ხელოვნების ისტორიის ცხოვრებაც თუ გავიხსენებთ, იყო ეს საგანძურის გატანის არ გატანის, ხო? ხო. ეგ კარგად მახსოვს, და ეხლა უფრო ხვდები, ალბათ როგორ ნერვიულობდა რა, როდესაც ესე რაღაცა საპასუხისგებლო იმაზე ხარ. ძალიან ნერვიულობდა, ძალიან უფრთხილდებოდა აი ამ რაღაც ჩვენ საერთაშორისო რეპუტაციას, მაშინ თორემ ძალიან დიდი რეპუტაციული ზიანი მიადგა, როგორც ქვეყანას, როგორც ინსტიტუციას, ხო ხელოვნების მუზეუმს. Ბევრი იბრძოლა, ეს ბრძოლა და ეს არასოდეს არ მაშვებოდა, არ ერიდებოდა პირდაპირ. დიპლომატი არ იყო. არ იყო, არანაირად. აი ქართველს რო ეძახიან, ხო, რა. ხუშტი არ იყო. ხო. დიპლომატი არ იყო, არაპირიქით. ძალიან ისეთი ხისტი, აი მართლა ქართული ხასიათის ის იყო და ვერ მაგხრივ ვერაფერს ვერაკეთებდა. მაგრამ მაშინ, ну, რა იყო, შევარდნაძის გადაწყვეტილება იყო ეგ და ძალიან ლოიალური იყო ეგ შევარდნაძის მიმართ. და ამ თემაზეც კი მივხვდით როგორ მეგობრობდნენ. მეგობრობდნენ ეხლა როგორც უფრო მეტი რაღაც ესეთი ნომენკლატურა რო იყო ესეთი მწერლების რაღაც მაინც არ ამგონია, მაგრამ ყოველში აი ეს იყო ძალიან მის მიმართ ესეთი წიგნიც დაწერა შევარდნაძის ბოლოს და არ იღებდა განსაკუთრებით ბოლო წლებში არ იღებდა აი შენიშვნას და ამ ტიპის ამბის მერეც კი რაღაცნაირად ისე არ ისეთი კრიტიკული არ იყო ვიძახდა რომ მაშინ არჩევნები მოდიოდა მაშინ ხო რაღაცა მოკავშირე კავშირის წევრიც იყო ხო და რომ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ну აი რაღაცნაირად როგორ თქვა აპატია თითქოს შევარდნაძეს რომ ესეთი ისა წავიდა მაშინ ამ გამოფენაზე იყო ნიუ-იორკში წავიდა და მახსოვს რომ როგორ განიცდიდა რომ ნაწილი კედლები იყო ცარიელი სახლში გვაქვს დიდი კატალოგი რომელიც დაიბეჭდა სპეციალურად ამ გამოფენისთვის სადაც იყო ჯერ ეს კიდე შესული ეს ექსპონატები ანუ ეს იყო აი ზუსტად რასაც ნიკო ლომოური ებრძოდა აი იმან გაიგოიცა ფანატიზმა და სიბნელე კი მე მახსოვს ძალიან განიცდიდა ანჩის ხატის ამბავს აი ეს ისა რომ იქ უნდა წაეღოთ ანუ თვითონ რელიგიური საერთოდ არ იყო პირიქით საკმაოდ ის მაგრამ ის უფრთხილდებოდა როგორც უკვე ხელოვნების ნიმუშს და ექსპონატს და იძახდა რომ აი პირიქით ისეთ მაშინ ჯერ კიდე აი ესეთი საკმაოდ ესეთი ფრაზებით მიმართავდა იმ დროინდელ იმას რა ქვია სამღვდელოებას რომ არ გაგატანთ და ესეც ესეთი ეს იყო თქვენ ხო არაშინოდა აი მაგას ვცახე აი ეხლა დღეს ალბათ ვერ გაბედავს ვერავინ ამის ესეთი რაღაცის თქმას ვერ გაბედავდი შენ მე ეკლესიის მიმართ ანუ ამ კრიტიკულ სიტუაციებში თუ ნოდარს გაიხსენებდი უნდა იცი რა არის ნოდარს ვიხსენებდი თუმცა ნოდარი მოესწრო იმას რომ მე ბევრი პრობლემა მქონდა უკვე მწერალთა სახლში მწერალთა კავშირის ჩაუდექი სათავეში კი იმიტომ რომ მე მაშინ რომ მივიღე შემოთავაზება მაშინ იყო რომ რამდენიმე დღე მომცეს რომ აი დაფიქრდი თუ და მარტო სახლში ოჯახის წევრებს ვთხარი და კი პრინციპში მიესალმა მაგრამ აი ძალიან უცნაური იყო ის რომ მან დავინახე მისი რაღაც გარდატეხა ხასიათის რომ აი ეს მებრძოლი ტიპი მეუბნებოდა მე რომ კარგი რა გეხოცები мама ну იმაშვები ამდენს ну აი ეშინოდა ჩემზე ნერვიულობდა იმიტომ რომ ჯერც იქ იყვნენ რაღაც მისი თაობის ხო ხალხი მასთან მეგობრობდა და ამ რაღაცასაც უფრთხილდებოდა მაგრამ ჩემზე მაინც უფრო ისეთი დამოკიდებულება ქონდა რომ კარგი რა ну შედიხარ კონფრონტაციაში დაუთმე, აი რაღაც აი ესეთი ის იყო, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ რეზო მიშველაძე მაგალითად დღე გამოშვებით მოდიოდა და გვაწიოკებდა და ეს უბრალოდ რეზო მიშველაძე იყო რაღაც წარგზავნილი, თორე რეალურად ერთი მწერალთა კავშირის 1%-ის გამოკლებ. Იცი რა, არ უნდათ ეს სიახლე, არ უნდათ ის რომ რეალურად მაშინ გადაწყდა ის რომ მწერალთა კავშირის აღარ იყო თლიანად ეს სახლი, აღარ იყო კაბინეტები. და რომ ის სისტემა ინგრეოდა ხო, რაღაცა ეს ბევრი უპირატესობა, რაც თქვა ქონდა იმ მომენტში მწერალთა კავშირს და ამას ეწინააღმდეგებოდნენ და ამას აკეთებდნენ ძალიან აგრესიული ფორმით და ჩემთვის ეს იყო იცი რა, მოულოდნელობა, არ ვიყავი მიჩვეული, ხა ესეთ ჩემ გარშემო აი მართა გავიზარდე დაუჯერებლად ესეთი ბავშვობა მქონდა რაღაც ლაღი, კარგი, ყველა გარშემო სიყვარულში და რაღაც პატივისცემაში ერთმანეთის მიმართ და ესეთი უცებ მოვიდა ეს კაცი და ლანძღავს და მაგინებს და რა ვიცი პატურის გამოძახება დაგჭირვებია და ამის გამოცდილება არ ქონდა ასეთ ხალხთან ურთიერთობის ნოდარს ქონდა მაგრამ აი მე მაინც მარიგებდა რომ აი ცოტა ისე იყავი ვერ არ მე უბრალოდ მე რაღაცა მისი ხასიათი გამოვიმუშავე როგორც ჩანს წინაპრების სტიმულს კი აძლევენ, თუმცა ბრძოლას იმ წერლებთან, თარგმნელებთან, გამომცემლებთან ერთად აპირებს, ვინც 2019 წელს, როცა ხელისუფლებამ პირველად შეუტია მწერალთა სახლს და გააუქმა წიგნის ეროვნული ცენტრი, ნატას სოლიდარობა გამოუცხადეს და დროებით გამარჯვებას მიაღწიეს. მაშინ აი მართლა ძალიან როგორ იყო აი ისეთ იმდენად რაღაცა უსამართლო ამბავი იყო და იმდენად აი შეთითხნილი და არაფერს გამომოხდა ეს ყველაფერი, რომ მეც ბევრად უფრო ბრძოლის უნარიანი ვიყავი და რაღაც ჩართული ვიყავი და ნუ იმის მერე 2019-დან დანიშნეს 4 წელი და დამინიშნეს. მანამდე არ მქონდა ვადა, მერე დამინიშნეს ეს ვადა და რეალურად ეხა ესე კანონიერად ძალიან ვადა გადიოდა და მაგრამ მაინც არ გაცალეს ბოლომდე. ვადა გადიოდა ნოემბერში, ხო, მაგრამ რაღაც მაინც იპოვეს იქ პატარა იურიდიული კაზუსი. რატო არ დაგელოდნენ რა საინტერესო? რა ვიცი? დაგადარჩა თუ რამდენი? ხო, მაგრამ ნუ ზაფხული ეს ხო უყვართ ეგეთ ზაფხულში ასეთი რაღაცების გადაწყვეტა ასეთი. არ გეჩვენება რომ ეს რაღაცნაირად ძალაუფლების დემონსტრირებაც იყო. ძალაუფლების დემონსტრირება ბევრი რამე იყო ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით. ძალაუფლების დემონსტრირება იყო პირველ რიგში ის, რომ მინისტრი არ ხვდება თავისივე დაქვემდებარებულ სიპის დირექტორს 2 წელიწადზე მეტი, როცა ის ითხოვს კაც შეხვედრას და ხო პრობლემებზე საუბარს, აი თუნდაც ეს და ნუ შეხვედრი ხარ? მინისტრის დარგში ერთხელ, კულტურის მინისტრის დარგში, ანუ საქმიანად ერთხელ და ნუ რამდენჯერმე იყო მწერალთა სახლში სხვა ღონისძიებებზე და ისე ფაქტურად არ მესალმებოდა ისე შეგვიძლია. და უკმაყოფილო იყო თქვენი მუშაობა. როგორც ჩანს უკმაყოფილო იყო. არ ვიცით რით. არაფერი არ ვიცით რით. ნუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ბოლო რაღაცეთი ორგანიზაცია, ხო, რომელიც თავისუფლად მოქმედებდით, პოლიტიკურადაც როცა საჭირო იყო, ხმას ვიღებდი, მეც ჩემი თანამშრომლებით არ ქონდა ეს აი ის როგორც გაირკვა მერე სხვა სახელმწიფო ორგანიზაციებში ეს თემა ძალიან ის არის ძალიან კონტროლდება და ძალიან ანუ ხდებოდით რომ კონტროლს ვერ დაემორჩილებით ვერა ხდებოდნენ რომ კონტროლს ვერ დაემორჩილებით და რეალურად ეგ იყო ის რაც რამაც საბოლოო ჯამში იმიტომ რომ ახლა საქმის მხრივ პირიქით მინისტრი როგორც ჩანს უკმაყოფილო იყო ძალიან აქტიური ლიტერატურულ საგანმანათლებლო ცენტრით, რომელიც ატარებდა დიდ საერთაშორისო ფესტივალს, წიგნის ბაზრობას. ჰქონდა მწერალთა რეზიდენცია, 2 მუზეუმი, 4 ლიტერატურული პრემია, ლიტერა, პრემია მთარგმნელებისთვის, გოგებაშვილის პრემია, ვახუშტი კოტეტიშვილის პრემია. ყველაფერი ეს ერთ დღეს უნდა გამქრალიყო. ისინი ვინც ახალ, როგორც თავად აღნიშნავდნენ, რეფორმას ანხორციელებდნენ, რადიკალურ ცვლილებებს ძირითადად ასახსნიდნენ. მწერალთა სახლი მიიტაცა ადამიანთა პატარა ჯგუფმა. Ახლა ეს შენობა ისევ ხალხს დაუბრუნდება. ხო, რამდენად ღირებული არის ეს საქმე მათთვის, რამდენად ღირებული იყო, რასაც თქვენ აკეთებდით? Იცი რა, რო ყოფილიყო ღირებული, მე სულ ვიძახი მაგას, რომ ეს ესე ანუ ლოგიკა არ არის იმაში, რომ ეს ესე დაიმთავრებინა, თუნდაც ხო ჩემთან ურთიერთობა, აი ეს ყველანაირი ახსნა-განმარტების და ამის გარეშე, იმიტომ რომ თან პლუს მე ყველგან ვაცხადებდი და ოფიციალურად მივმართე, რომ მე ვიყავი დაინტერესებული დარჩენით და გაგრძელებით ამ ყველაფრის. Უბრალოდ აქ იყო ჩვეულებრივად კულტურის სფეროს კონტროლის რაღაც ეს გეგმა, რომელსაც ძალიან მიზანმიმართულად ახორციელებენ და აი ამის ერთ-ერთი ბოლო რაღაცა ის ვიყავით ჩვენ. Ადგილი, სადაც განახორციელეს ეს ამბავი. Ამას როგორც ჩანს დაერთო კიდე რაღაც შეიძლება პირადი წყენები არ ვიცი აი ხო ვერ ხვდები ნუ ამდენი ხის განმავლობაში ალბათ ფიქრობ რა შეიძლება რა თქმა უნდა ფიქრობ რაღაცა ჩემი ისინი მაქვს მაგრამ ეს რაღაც ეჭვები მაგრამ ეს არის იმდენად საქმესთან დაკავშირებული ყველაფერი რომ ვერ არაპირადი არა არანაირად ახლა ესე ჩვენ სულ გქონდა საშუალება მინისტრთან მე 4 მინისტრი გამოვიცვალე რომ რაღაცნაირად მივსულიყავი გველაპარაკა შეიძლება ყოველთვის არ იყო კონსენსუსი მაგრამ ამაზე საუბრობდით თუ რაღაცა პრობლემა მოდი ესე გავაკეთოთ აქ არ იყო ყრუ კედელი სულ ახსენდება აი თქვა გაგაჩხეიძე ზუსტად იგივეს ლაპარაკობდა ყრუ კედელი სამინისტროსთან რომელთაც არავინ არ მოდიოდა მოსასმენად არაფერს. ანუ ეს არის გაწმენდა არასანდო ხალხისგან, ხო? როგორც ჩანს. რჩება შთაბეჭდილება, რომ ჩვენ საუბრობდით მწერალთა სახლის, ასე ვთქვათ, აურაზე, როცა შენ შეხვედი და თქვი რომ სარაჯიშვილიო და ამავე დროს რა ვიცი პავლოიაშვილიც გაგვახსენდება. ხო და ბევრი სხვაც. რჩება შთაბეჭდილება, რომ მწერალთა სახლის აი ეს აურა რომელიც თითქოს გაქრა, მან შეიძლება გაიღვიძოს ისევ და ისევ დაუბრუნდეთ ნაცრისფერ რეალობას, კარგი მე არ ვლაპარაკობ რა თქმა უნდა რეპრესიებზე, ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ კონტროლზე სიტყვის, აზრის, კონტროლის გამოხატვის ცდელობა, ცენზურის, ეს ყველაფერი არის ნამდვილად. გავიხსენებთ ის ლიტერა, ის გამოც პრინციპში ყველაზე დიდი დაპირისპირება ალბათ ეს იყო, იმიტომ რომ მაშინ რა მოხდა? ჩვენ ვარჩევდით სამინისტროსვე დაფუძნებული პრემია იყო 5 წელი მშვენივრად ვატარებდით და იყო მოვახერხეთ ის რომ ეს ძალიან მოკლე პერიოდში სახელმწიფო პრემია გახდა ძალიან პრესტიჟული დამოუკიდებელი და ესეთი აი სწორედ ამ თავისუფლების გამო რაც იყო ხო ამ პრემიის გარშემო და უცებ აი მოვიდა ახალი მინისტრი და ჟიურიში აუცილებლად უნდა ჩაჯდეს სამინისტროს წარმომადგენელი. აი ეს იყო რაღაცნაირად პირველად. ეხლა რა თქმა უნდა ეს კონტროლის ცდელობა. იქ ლაპარაკი იყო როგორ თქვენ ბევრი იძახდა რომ თქვენ სახელმწიფო ორგანიზაცია ხართ, სამინისტრო იძლევა ფულს, ანუ აქ ხო ესეთი დამოკიდებულება რომ ეს არის მევაძრე ფულს შენ ის იმღერა ხო, მისი ფული და არა ჩვენი და მე ამას ვეწინააღმდეგებოდი ერთ-ერთი ჩემი ისეც იყო რომ ეს არ იყო წულუგიანის ფული, ეს იყო ჩვენი გადასახადების ზოგადად ჩვენი ფული ამ პროცესებს ვეღარ გააკონტროლებთ დღეს ახლა ეს მოთვინიერება ლიტერატურის შეუძლებლად გაჩნია. ეხლა შეუძლებლად მიმაჩნია. ანუ არ იქნება ხალხი არ გამოჩნდება მოთვენიერებული შენი აზრით? გამოჩნდა, არა, გამოჩნდა. მწერალთა სახლში იულის ღონისძიებებზე წაიკითხავს თავის ლექსებს, პრემიებს მიიღებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის, იქნება კიდეც, ესე იყო ყოველთვის, მაგრამ ის მე მაინც იმედი მაქვს რომ ის ბირთვი რომელსაც აქ შეწინააღმდეგების და კრიტიკული კითხვების დასმის ძალა და რესურსი მაინც ეს იქნება რომელიც გატეხავს ამ პროცესს. ეს რა ოპტიმისტური განცხადებაა. საინტერესო ცხოვრება მაქვს გითხრა. კარგი მეგობრები შვილები, უკვე შვილი-შვილიც. ბერს მოგზაურობო, მაგრამ ჩემი ყველაზე საყვარელი საქმე მწერალთა სახლი იყო. ეს არ იყო სამსახური, ეს იყო ცხოვრების სტილი. აქ შევძელი ყველაზე მეტად ჩემი თავის რეალიზება ამბობს ნატა. მაგრამ ისიც იცის, რომ ადამიანის შესაძლებლობები უსაზღვროა. ამით განსხვავდება ცოცხალი ადამიანი აჩრდილებისგან. მწერალთა სახლი ცუდი მოგონებებისგან გაწმინდა, მაგრამ გასაწმენდი და დასალაგებელი კიდევ ბევრია ამ ქვეყანაში. ან შენ ამ ხალხის იმედი გაქვს ასევე წერლების. და ნუ დავარქვათ წესიერი ხალხის, არ მინდა ბჭყალებში. არა წესიერი ხალხი. კი, იცი, ამ ხალხმა ბევრი იბრძოლა უკვე. და აი რაღაც ესე ამდენს რო იბრძვი, აი ესეთი მოპოვებული თავისუფლების დათმობაც არ არის ახლა ესეთი მარტივი. ვაგრძელებთ. ანუ ეს შენობა არ იქნება, მაგრამ იქნება სხვა შენობა. რა თქმა უნდა. სხვაგან. სხვა გზა არ არის. სხვაგან იქნებით. სხვა გზა არ არის, ხო. და შეიძლება საერთოდ სამზარეულოებში დავბრუნდეთ. ეს ეპოქა მე მახსოვს, რომ სამზარეულოებში ვიყავით და სამზარეულოებში ვკითხულობდით აგრძალულ ტექსტებს. ინტუიცია რას გეუბნება? ოპტიმიზმს თავი დავანებოთ, ინტუიცია, რომ შეიძლება თუ არა ეს მოხდეს. ინტუიცია ხო, მაინც მე ვიტყვი. აი, გაზრდილი ხარ ისეთ ოჯახში, აქ мама გავიხსენეთ, ბაბუა. ამ ოჯახმა იცის რა არის რეპრესია და ძალადობა და ამის მიმართ ალბათ რაღაცა ინტუიცია უფრო გამძაფრებული უნდა გქონდეს, ხო? იცი რა, არის რაღაცეები, რასაც მაგალითად ვერ წარმოვიდგენდი, რა თქმა უნდა. რომ ასე შემოტრიალდებოდა, ვერ წარმოვიდგენდი იმას, რომ შენ წინა კითხვას დაუბრუნდე, რომ ესე მარტივი ყოფილა გაფუჭება რაღაცის. ადამიანის. ადამიანის, ხო, და აი თუნდაც იმ ჩვენ რაღაც ნაშენები, რაღაცის წლები ჭირდება. იმის გაფუჭება და ადამიანების გაფუჭებას აძლევს. ვერ წარმოვიდგენდი, მაგრამ როცა რეპრესირებული მწერლების მუზეუმს ხსნიდით მარტში, თუ არ ვცდები 13 თუ 14 მარტს გავხსენით და ზუსტად ეს მარტის ამბები იყო გარეთ და მახსოვს რაღაც ის მქონდა მომზადებული სიტყვა გასხსნით და სულ სხვა სიტყვა წავიკითხე, იმიტომ რომ აი თქვი რომ აი ის რაც ახლა ხდება, ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდით, რომ ჩვენ დღეს ხსნით რეპრესირებული მწერლების მუზეუმს და თურმე ვებრძვით ისევ თქვათ აგენტების კანონს, რომლითაც 27 წელს დახვრიტეს ტიციან ტაბიძე, იმიტომ რომ ის იყო საფრანგეთის აგენტი, ტობა იყო მისი ოფიციალური ბრალი, ხო? და ასე შემდეგ. არის რაღაცეები, მაგრამ მაინც აი ზოგადად პროგრესის იმედი მაქვს და მოძრაობის, რომ აი განვითარების, რომელმაც ლოგიკურად რაღაც უკეთესობასთან უნდა მიგვიყვანოს, თუმცა ეხლა აშკარად ძალიან რთულ პერიოდს გავიწყებთ. მე მგონი ამის იმედს იცი რა გაძლევს კიდე ისევ რითიც დავიწყეთ საუბარი მწერლების წარმოუდგენელი სოლიდარობა. არ ეწყინება არავის, არც მხატვრებს, არც მუსიკოსებს. აგერ ხელოვნების მუზეუმში რა მოხდა ნახეთ, იქ შეიძლება რაღაცა კოლეგიალობა თუ სოლიდარობა მართლა იყო ადამიანებს შორის, მაგრამ რაღაცნაირად ხალხი სამწუხაროდ არ აქტიურობდა მასში, როდესაც პროფესიონალები გამოუშვეს მუზეუმიდან და ეს იყო პირველი შემთხვევა, სხვა შორის ხო, ასე დაიწყო. ასე დაიწყო. და ბევრია ხე კინემატოგრაფისტები ამას უყურებდნენ შორიდან, მუსიკოსებს, ბოლოს ყველასთან მივიდა ეს, ხო? და ყველაზე ჩემი აზრით, ყველაზე პრინციპულები შევეცდები, რომ სხვა შეფასება არ გამოვიყენო. ყველაზე პრინციპულები აღმოჩნდნენ მაინც მწერლები და მე მგონი ეს გაძლევს ოპტიმიზმის რაღაც საბაბს. ხო, ესეც მათ შორის კი ბატონო. ხო, მეგობრები და ბოლოს მინდა გითხრა, რომ აი ჩვენ თქვით, რომ შენ უფრო აი შენობა არ გააფუჭონო, მესმის, რომ ეს ის შენობაა, რომელიც ნუ შენი სახლია. ხო, რაღაც ნელია ამის დანახვა, რომ ადამიანი შეიძლება სახლიდან გამოაგდოს, შენი აშენებული სახლი. სხვა დაეპატრონოს და კიდე იმაზე ნერვიულ უფრო არ გააფუჭონ, ხო? მესმის. მაგრამ ადამიანებიც არის, აი, როგორ გააგრძელებენ მუშაობას, ვინ მივა, ვინ მიიღებს მონაწილეობას მათ ღონისძიებებში და ასე შემდეგ, ეს უფრო მნიშვნელოვანია. აღარ გაინტერესებს ეს ყველაფერი თუ გაინტერესებს? არა, მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებს, ჯერჯერობით ვერ ვახერხებ ვერანაირად დისტანცირებას. მართლა სახლი მეგონა, ბაბუაჩემს ვხუმრობდით ხოლმე, რომ ბაბუაჩემი მეგონა დავით სარაჯიშვილი. მადლობა რომ ბოლომდე გვიყურეთ. ეს იყო გადაცემა შვილი, გადაცემა ჩვენს ძველ და ახალ თაობებზე. რას ფიქრობენ ჩვენი შვილები თავიანთ მშობლებზე? როგორ აფასებენ წარსულს და რას გეგმავენ მომავალში? უყურეთ რადიო თავისუფლების სხვა ვიდეოებსაც და რა თქმა უნდა გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი.